Ახლა გავიგოთ რა ხდება სამეგრელო ზემო სვანეთში სახელმწიფო რწმუნებული ალექსანდრე მოწერელია შემოგვირდება პირდაპირ ეთერში. Მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე. Მოგესალმებით. პირველ რიგში კითხავთ სასოფლო სამეურნეო საქმიანობასთან დაკავშირებით დაშვებული გამონაკლისის შესახებ, კონკრეტულად სამეგრელო ზემო სვანეთში როგორ მოხდება ამ პროცესის გაკონტროლება და ვინ შეძლებს რომ ისარგებლოს ამ გამონაკლისით? Რა შეეხება ამ საკითხს ჩვენთან არსებობს ასე ვთქვათ ცხელი ხაზი, რომლის მეშვეობითაც ყველას, ვისაც სურვილი აქვს ჩატაროს სასოფლო-სამეურნეო სამუშაოები, მათ აქვს საშუალება მიიღონ საშვები მუნიციპალიტეტის მერიებში და შესაბამისად მოახდინონ გადაადგილება. Ეს ეხება მსუბუქ ავტომობილს. Da, რა თქმა უნდა, M2 ტიპის ავტომობილით შეუძლიათ გადაიყვანონ ასევე ის ხალხი, ვინც დასაქმებულნი არიან სასოფლო-სამეურნეო სავარგულებში. Ესე იგი, პირველ რიგში, ვიდრე გავლენ ეს ადამიანები მსუბუქი ავტომობილებით, აუცილებელი არის, რომ მიმართონ მუნიციპალიტეტებს, ხომ რომ მიიღონ ეს საშვები დაახლოებით, რა დრო შეიძლება, რომ ამ პროცესს დასჭირდეს? Მათ შეუძლიათ დილის 6 საათიდან 8 საათამდე და ასევე საღამოს 6 საათიდან საღამოს 7 საათამდე ონ უფლება გადაადგილების. Რა თქმა უნდა, არსებობს მთელი რიგი საკითხები, გამონაკლისები, როდესაც რაღაც სხვადასხვა მიზეზების გამო შეიძლება ამ პერიოდში ვერ ჩაეტიოს. ყველა ეს საკითხი კონკრეტული, რა თქმა უნდა, განიხილება ადგილობრივი შტაბის დონეზე და შესაბამისად ხდება რეაგირება. Ასევე მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერით და ახლეობას ჩვენს, ის არის სოფლებში, მათ შეუძლიათ მიმართონ სოფლის რწმუნებულს, სოფლის მაჟორიტარ დეპუტატს და ასევე მიმართონ, რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტს. Ასევე შეუძლიათ, რა თქმა უნდა, მიმართონ სახელმწიფო რწმუნებულის აპარატს. Თუმცა ყველაზე ალბათ უფრო კომფორტული ეს არის სოფლის რწმუნებულები და მაჟორიტარები. მათი მეშვეობით ხდება ყველა იმ პრობლემის გადაწყვეტა, რაც დღეს ჩვენს მოსახლეობას შეექმნა. Რა თქმა უნდა, ეს პრობლემები ყველას გვესმის, ძალიან არაკომფორტული არის ჩვენი მოსახლეობისათვის ის, რომ სუბუქი ავტომობილებით გადაადგილება შეიზღუდა. Თუმცა ვიცით, რატომაც ხდება ეს, ხდება ისე უსაფრთხოებიდან, ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოებიდან გამომდინარე და ამდენად მინდა ვისარგებლო და კიდევ ერთხელ მიმართო მოსახლეობას ყველა ეს პრობლემა, რომელიც მათ აწუხებთ, სოფლებში განსაკუთრებით მიმართონ სოფლის რწმუნებულებს, სოფლის მაჟორიტარებს, მათ აქვთ გადაადგილების საშუალება, მათ აქვთ იმის საშუალება, რომ ყველა იმ მოქალაქის პრობლემა, რომლებიც ცხოვრობენ სოფლად და ესაჭიროებათ, კონკრეტული არის ბევრი მაგალითი, მაგალითად ავიღოთ, თქვათ, ჭირდება ჩვენს მოქალაქეს გადაადგილება წამლების შესაძენად. ყველა ესეთი რომელიც არსებობს, იმართება სწორედ სოფლის მაჟორიტარების და წუნებულების მეშვეობით. Რაც შეეხება საკარანტინო სივრცეებს, ბატონო ალექსანდრე, თუ შეგვიძლია რომ თქვათ, რამდენი ადამიანი არის მოთავსებული და თვითიზოლაციის მითითება, ასე თქვათ, რამდენ ადამიანს აქვს თქვენთან რეგიონში? Დღეს მდგომარეობით საკარანტინო ზონაში ჩვენთან იმყოფება 32 მოქალაქე. Რაც შეეხება, ასე ვთქვათ, ტირპარკებს, იცით, ასეთი არის ფოტო, 13 მძღოლი არის საკარანტინო სივრცეში მოთავსებული. Რაც შეეხება თვითიზოლაციას, დღეის მდგომარეობით სამეგრელო ზემო სვანეთში არის 198 პირი თვითიზოლაციაში. Ასევე გვაქვს კარგი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ დღეის მდგომარეობით ზუგდიდის ინფექციურ საავადმყოფოში არც ერთი ავადმყოფი არ იმყოფება, ვინც არის დაინფიცირებული კორონავირუსით. ყავდა 2 პაციენტი, რომლებიც გამოჯამრთელდნენ, ერთი გადის თვითიზოლაციას, მეორე პაციენტი გადის კარანტინს. ორივეს შემოწმების შედეგად არ დაუდასტურდათ კორონავირუსი. ყავს ერთი მოქალაქე, ექიმი, რომელიც ქობულეთის კლასტერს უკავშირდება, მისი მდგომარეობა სტაბილურია, იმყოფება ბათუმში და გადის მკურნალობას შესაბამისად.
განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რა ხდება სამეგრელო ზემოსვანეთში, იქიდან გამომდინარე, რომ ოკუპირებულ აფხაზეთში სიკ ადამიანებს, ვისაც შესაძლოა რომ დასჭირდეს დახმარება, სწორედ სამეგრელოში მოუწევთ შემდგომ რომ მიიღონ სამედიცინო მომსახურება. Ქონდა კიდეც ასეთი შემთხვევა, ხომ არ ყოფილა კიდევ მცდელობა ამ ადამიანების მხრიდან, რომ უშუალოდ საქართველოს ხელისუფლების მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე მიიღოთ სამედიცინო მომსახურება? Am momentul satis, Galis Raion și Tlianat, Kada Adgileba, Șezguduli, Sabamisat, Gergerobit, Momartva, Arconia, Ihoramodeni, Meșemtheva, Mokala Kebirom, Lebic, Kadmovitnen, Matka Eziat, Robot, sa medicinom, sa hureba, sebe, Kada Adgilebis, problemat, Moehsnat. Treist Gomareobit, Momartvianoba, Aristunca, ჩვენ რა თქმა უნდა მზადვართ იმისათვის რომ ეს ხალხი მივიღოთ. Ასევე რუხის საავადმყოფო უკვე მზად არის პაციენტების მისაღებად. Ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი რეგიონისათვის, თუ კი მოხდება ეპიდემიის გავრცელება, რომ მზად ვიყოთ იმისათვის რომ მივიღოთ ჩვენი მოქალაქეები. Didi madloba, Alexandre Mozerelia, სახელმწიფო რწმუნებული სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონში პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.